გამარჯობა, თუ ხართ ჩემი გამომწერები, თუ არ ხართ მაინც გამარჯობა. კარგით. დღეს მაქვს ესეთი ჩელენჯი ჩემთვის. მოვკალეთ ფუცლები და აქ მაქვს აი ესეთი კოლექცია. კიდე მაგითი უნდა დავხატო თვალდახუჭული მზე. მაგალითად რამე ეგეთი რა. რიეთითაც დავხუჭავ თვალებს, მთავარი დამელოდეთ. აი, რო კარგად დაწრუმბდეთ. ნახეთ. აბა, არ ვიცი რა ხდება აქ ქვეყანაში. მაგრამ ეს დიდი მაქვს. მოიცა რეზინის მოვიტან. ახლა ნახეთ რას ვისახავთ. ოღონდ ფერებიც არ ვიცი ხალხანო, რომელსაც ავიღებ, იმ ფერს ავიღებ. ნუ კაი ფერი შეიძლება, მაგრამ კაი, დავიწყეთ. მოდი პირველი მზე იყოს. არა. არ იქნება მზე პირველი. სამიდან დამოვიცი ერთ-ერთი. ოღონდ აქ საშინლად ვხატავ ისე და ისეც შეიძლება საშინლად დავხატო. და გული. ეს ვოსკოვი არ გამომივიდა. ვარსკვლავი, მზე, გული. პირველად ვაკეთებ ასეთ ვიდეოს YouTube არხს და ბევრი ხანი არ დამედია. იმედია ერთი გამომწერიც მაინც მეყოლება, ვიცი, სულ ბევრ რაღაცებს ვცდობ და აი ეს თვალი არ შეიმჩნიოთ. ჯერჯერობით მგონი უნდა ავღაროთ. თვალდახუჭულა. აი ეს იყოს პირველი რაც აქვს. ნეტა, მგონი ვიცი რაც ამ მზე იქნება, ხო? ვიცოდი არ შეიძლება და დაკეცილი იყო და მაგიტო არ შეიძლებოდა. ცოდნებზე ჩვენ არ ვართ და მაგიტო. აკა. ყველაზე დიდი ავიღოთ, მოდი აბა რა იქნება. ის ვიცი რომ მზე, რატომ მზე? მაგრამ მზეა. ეხა პასტელებიდან, აი იმ პასტელებიდან ავირჩევ რომელიმეს. აუ, წეღან ბოდიშს გიხდით. და ეხა აი აქედან პასტელებიდან ავირჩევ ერთ-ერთს ისე მე, ანუ არა, ჩემი ძმა ამირჩევს. არა, მე ავირჩევ. არა, არა, კაი, ჩემი ძმა ამირჩევს. ამირჩევ ხო ფერს? აი ნახეთ. მე კი არ უნდა მითხრა, თავიდან უნდა ამირთ. ეხა აი ეხა ამომირჩევს. მიდი. სად არის? ა ვერ ამირჩიე. გაახილე. ორი არა, ერთი, კაი. კაი, ორი. გამოიხედე ორი წო. მიხვდები. ბიჭო, რა დებილობები მომწ. ეს შავი აიღე რა. კაი, მე შენ ეგ შე. შავით არის სწორი რამე რომ დახატო თეთრი, იმიტომ აგირჩიე რომ წაშავა. კაი, მომიწია ეს. ლოგიკა. რა ლოგიკა, მზე უნდა დამეხატა. დებილი ხარ მაინც. კაი, აუ, უი, თვალდახუჭურვა ვხატავთ. აქ იმედია მაგიდაზე არ გადავა. 3.6 4 5 4 1.2. ყავისფერი ყოფილა ალე მგონი. აბა შევამოწმებ ორი წამით აი განვატრიალებ ფორცალს. ყავისფერი და ხო არაფერია. მე რა ვი რაც. კაი ჰა, შავით მე იქ შეცვალე თეთრი დაიტოვე. შავით გავაგრძელებ. Very very good. სად ხარ? ერთ, პირველი, ერთი, ნუ თეთრიც უნდა ვეხმარო. სად არის? თეთრი ვიპოვე. თეთრი ვიპოვე. სია. 1, 2 და 3. ვაიმე თვალები აღარ მაქვს. ჩავდოთ. შემოხვევით შევხედე. აი. ნუ თვალგახელილი, აი ესე თვალგახელილი, თვალებდაჭყლეტილი უკეთესი იქნებოდა. მაგრამ იყოს. შეცვალა არ შეცვალა. კაი. ალე. რომელიმე ამერჩიე, აურია და ისე არჩიე. Very very good. ეს მინდა? ეს გინდა? არა. რა შემახ რომელიც მინდა. მომე. გული. არა უშავს რომ მithkhარი, ჰა, დაიჭირეს. აა, კაი. გული არის, არა უშავს რომ მითხრა. და ბოლოს დამრჩა. დავიწყეთ. ფერი ამირჩიე? რა? ფერს ამირჩევ თუ ხმამაღლა იტყვი? კაი, მოდი ახლა მე ავირჩიე. პომპი. აუ, ძალიან მინდა წითელი. გაჩუქი. 6 1 5 4 1 3. Very very good. ანუ მწვანე გულს მოხვდება? 4 1 5 ამას ახლა სად მივხატო? შო, მეტი არ მინდა. 6 4 კიდე რამოდენჯერ იყოს ის სიმღერა. ალე, თვალდახუჭურვა როგორ დავხატე? სახიანი გული. აუ, რო მაგარია. მაგრო მაგარია ეს. მინახავ ხო დამიხატე. ბოლოს ვეღარ დავხუჭავ თვალებს. Very very cute. არა. 1 3 6 4 5 4 1 ერთში არაფერი იქნება. მეორეში იქნება. თუ არაფერი არ მომივიდა, მაშინ დავხატავ რასაც გინდათ შემდეგ ვიდეოში. არჩიე. ოღონდ არ მითხრა, კაი? კაი. მომეც. აქ არის მომეცი, მომეცი, დროზე რა. აა, აქ არის გული. არა, რა გული, გეღა და. მგონი ჰაერი იქნება ხო ვიცი. მომეც. მანქანა არის. მანქანა. მანქანა არც მიხატია დებო. ხო, არა, მაგიტო ზარპულე. ვარსკვლავი ღადაობ. აუ, არაფერი მინდოდა თქვენ. Very very cute. 10 ლაიქზე 10 მეტ საკითხოთ, ანუ 5. თქვენ რასაც მომწერთ, იმ ვიდეოს გადავიღებ. ხო, გადავიღებ. მწვანე ფერსა წავიღებ. მწვანე ფერი გამოგრჩა. კაი, ვიპოვე. აი. ვასკოლ, ხო? ანუ მჭირდება ყვითელი. ყვითელს სხვაგან გადავიტან, რადგან ვიცი სადაც არის. არ ვიცი სად გადავიტანე. ბოლოს მეორე რო ავირჩიო, იქნებოდა არ გამიმართლა. კაი, ბოლოს მეორეს არ ავირჩევ, მაგრამ თქვენ განახებთ. კაი, ბოლოს მეორე იყოს, არა, არ მინდა. მეზისღება ბოლოს მეორეს რო ავირჩევ. იმედია ის არ იყო. აბა ბოლოს მეორე ვნახოთ რა იყო. ბოლოს მეორე არ იყო ეგ. ცისფრის ის იყო, მაგრამ ყვითელი რატო? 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 მაგრამ ყვითელი როგორ მივხვდი? მოკლედ ვიდეოში ვნახავ რა. ვარსკვლავი ხარ ბისტრო? ანუ შად აქ მიხარ? რატო ვიღებ ვიდეოს დები? შად აქ მიხარ დროს. Six, four, five, four. ეს ვარსკვლავი. ხო, სიმღერის. ეს ვარსკვლავი. ეგ უფრო ძლიერს სწავს, მაგრამ კარგი. მოკლედ, დღევანდელი ეს იყოს, ან არ იყოს ეს, ხო, არ იყოს, არ იყოს, ხო, არ იყოს. მოდი კიდე ორი ნახატი მხოლოდ. იყოს პლუსი და მინუსი. სიგრძელი და მომრგვალებული, აი ესეთი. არ ვიცი ხა რა ნახატები დავხატო და ამიტომ. შენ ხელებში აურიე? აირჩიე რომელიმე. ან აირჩიე რომელიმე რა. რომელიც დაგრჩება ხელში, ის ავირჩიე. ანუ რაც დამრჩა ის აირჩიე. ხო. მომეცი ის რაც არ გირჩევია. ცოტა გაიხო. Six, four, five. აუ, კაი რა. რა გვაქვს ეს სიმღერა? არა. სხვა მოვთქვი. ამ ფურცელს კიდე იმისთვის გამოვიყენებ, აი მარტო რო დამრჩა ის. თუ ეს ამომივა, დავხატავ ერთ არხს, რომელიც იქნება ჩემი გამომწერი და მაგას ჩემი ნახო. დავიწყოთ. ფერი. მე მინდა ღია მწვანე, ან ვარდისფერი. ხო დავიხატე. არ ვიცი. არა, მომაწოდე რა, რა ფერიც ავირჩიე. ფაფი! რა არჩიე? მე ვარდისფერი ავირჩიე. კი, უბერავ ცოტა, არა უშავს. ხო, აი ეს ნახატი უნდა დავხატო. და დავხატე. ბოლო არჩევანი. მომაწოდე რა ფურცელით აირჩიე. ეს მინდა, აი. ცარიელი. გილოცავთ და ვინც იქნება ჩემი პირველი ან მეხუთე ან მეათე გამომწერი. და შემდეგ ვიდეოში და რა ვთქვათ, პირველი, მეხუთე თუ მეათე. კაი, რადგან არ გეწყინოთ. რამდენი ერთი, ხუთი, ისე ბოლო პირველი და შუა ესე ვქნათ. აბა თქვენ. კარგად.